საზარელი შემთხვევა ქუთაისში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა პაციენტის ახლობლებმა უმოწყალოცემეს, შედეგად სასწრაფო ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაკარგა. მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძე. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. რა გახდა ინციდენტის მიზეზი, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში ქუთაისიდან. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძე მორი გამოძახებაზე ასათიანის 45 ნომერში მივიდა. ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ქალს, რომ დაკარგავთ ზეთო და სულ ჯიგავ-ჯიგავით აგვიყვანეს მე და ჩემი ექთანი, მე მესამე სართულის, სადაც მე შევეცადე ქალბატონები დამეწყნარებია. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდაც მე ვინა ის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასწრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45 წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. მცდარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ ასათიანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებული იყო სასწრაფო პირველის ნახევარზე და სასწრაფო კიდე მერე ჩამოვიდა, არ იყო მოსული. 2:10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტროს იმერეთის მთავარი სამმართველო აწარმოებს.